Իրակլի Ալասանյանս ալիանսიდან ავჭალაშიკენ სალო მეზრობის შვილის თანაპარტიელი გახა სეთურიძე იყრის მაჟორიტორობის კანდიდატი ცე კავშირის ავტომექანიკურ ქარხანაში შემდეგ კი შპს მაიას მენეჯერად მუშაობდა სეთურიძე სალო მეზრობის შვილის პარტიაში ორი კვირის წინ გაწევრიან და კანდიდატი დღეს ავჭალელებს ირაკლი ალასანიანს და სალო მეზრობის შვილს წარუდგინეს Tam adamın evi zaten lütfen. Ne problemimiz geldi çıkmaz. Tu amir çeven. Da şimdi saati tamam. Kolas. Vesle bir kolas ucak şimdi de. Hatı problemim bu ismini.